კიდევ ერთი სკანდალი ოკუპირებულ აფხაზეთში ქართული კულტურული მემკვიდრეობის თემაზე. ამჯერად საუბარია ბედიის მონასტერზე. კურიერმა რუსი ექსპერტების მიერ შემუშავებული დასკვნა მოიპოვა, რომელშიც ნათქვამია, რომ კომპლექსის მთავარ ტაძარში განხორციელებულმა თვითნებურმა რესტავრაციამ უნიკალური ფრესკის ჩამოშლა გამოიწვია. ეს მკვლევარებისთვის ცნობილი ერთადერთი ფრესკაა, რომელზეც გაერთიანებული საქართველოს პირველი მეფე ბაგრატ მესამე იყო გამოსახული. თემაზე საუბარს დავით კაკულიასთან ერთად განვაგრძობთ. დავით, როგორ არის აღწერილი რუსი სპეციალისტების დოკუმენტში ფრესკის მდგომარეობა? ის მნიშვნელოვნად დაზიანებულია თუ საერთოდ აღარ არსებობს? გიორგი, ეს დასკვნა მოამზადა საერთაშორისო ორგანიზაცია ICOMIS რუსულმა ბიურომ. ჩვენ დასკვნაში წავიკითხეთ, იქ წერია კონკრეტულად, რომ ბაგრატ მესამის ფრესკა ბედიის უნიკალურ ტაძარში არის განადგურებული და ჩამოშლილი და ამის ორი მიზეზი შეიძლება არსებობდეს თავად რუსი სპეციალისტების თქმით. ერთი არის მოულელობა, რადგან ტაძარს ოკუპაციის შემდეგ კომ თითქმის არავინ არ უვლიდა, ხოლო მეორე არასწორად ჩატარებული რესტავრაცია. აქვე ცნობილი ხდება ამავე რუსი სპეციალისტების დასკვნის მიხედვით, რომ ოკუპირებულ აფხაზეთში მდებარე უნიკალურ ქართულ ხუროთმოძღვრულ ძეგლებზე რესტავრაციას ატარებენ სრულიად უცნობი რუსული კომპანიები. არ არის ზუსტად ცნობილი, თუ რამდენად სპეციალისტებიან ისინი ამ კონკრეტულ საქმეში. ამ ფაქტს უკვე მოყვა გამოხმაურება ოფიციალური თბილისის მხრიდან. კულტურის მინისტრი, აგრეთვე ძეგლთა დაცვის სააგენტოს ხელმძღვანელი საუბრობენ იმაზე, რომ საოკუპაციო რეჟიმი მიზან მიმართულად ახორციელებს ქართული კვალის წაშლას და ეს არის უკვე არამხოლოდ ეთნიკური, არამედ კულტურულ ეთნიკური განადგურება. ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ, მაგრამ მემეორებ, საოკუპაციო რეჟიმი იქ არის ФСБ-ს ხელში. ФСБ-ს კი მხოლოდ ერთი პატრონი ყავს, ეს არის კრემლი და სხვა სინი არ მორჩილებიან არავის. აი ეს არის ამ თვითას მდგომარეობა, მაგრამ ვიტოვებ იმეც, რომ ეს ყველაფერი გამოსწორდება. კიდევ კარგი, ეს მეგობრები ეკლესიებს არ ანგრევენ, თუმცა ესეც მათი სულიერი წინაპრებისგან ესეც გამოცდილი გვაქვს ჩვენთან. მიმდინარეობს არქეოლოგიური სამუშაოები მაშინ, როდესაც არქეოლოგი არ აყავთ, მიდის რესტავრაცია მაშინ, როდესაც არ არის იქ ფიზიკურად რესტავრატორი. შედეგები როგორ ხდება ეს ყველაფერი და რა შედეგებს ვიღებთ, ყველამ უკვე ვიცით, სახეცვლის და ბარბაროსობის სახით. საერთაშორისო საზოგადოების ზეწოლის რესურსი კიდევ არსებობს. ჩვენი კულტურის სამინისტრო და საგარეო საქმეთა სამინისტრო აკეთებენ ყველაფერს, რომ ეს რესურსი ამოქმედდეს და ამ ბარბაროსობას დაესვას წერტილი. ოკუპირებულ აფხაზეთში ანალოგიურ მდგომარეობაში კიდევ ერთი უნიკალური ქართული ძეგლი, ილორი წმინდა გიორგის ეკლესია, რომლის კადრების გადაღებაც ექსკლუზიურად შეძლო კურიერის ოპერატორმა. ამ ეკლესიასთან დაკავშირებით ქართული მხარე უკვე რამდენიმე თვე აქტიურად ითხოვს იუნესკოს სპეციალისტების შეშვებას, თუმცა აქამდე, როგორც საოკუპაციო რეჟიმი, ასევე ეგრეთ წოდებული აფხაზური მხარე უარს ამბობდა. დღეს უკვე ცნობილი გახდა, რომ საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლები თანახმანი არიან იუნესკოს დამკვირვებლების შეშვებაზე, თუმცა ისინი საუბრობენ იმაზე, რომ გარკვეულ ბარიერებს შეუქმნიან, თუ იუნესკოს წარმომადგენლებთან ერთად იქნებიან ქართული სპეციალისტებიც. ქართული მხარე დღეს გამოეხმაურა ამ განცხადებას. ისინი საუბრობენ იმაზე, რომ საქართველო ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ იუნესკოს დამკვირვებლები შევიდნენ ოკუპირებულ ტერიტორიაზე და მათ დადონ ზუსტი დასკვნა, თუ რა მდგომარეობაშია ამ დროისთვის უნიკალური ქართული ძეგლი. საქართველოს მთავრობის გადასაწყვეტია რა გზით და როგორ მოხდება იუნესკოს ასე ვთქვათ დელეგაციის ჩასვლის ორგანიზება. ჩვენ არაერთხელ მივმართეთ საერთაშორისო ორგანიზაციებს და უპირველეს ყოვლისა სწორედ იუნესკოს, რომ მათ შეძლონ ვითარების შემსწავლელი მისიის წარგზავნა საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიაზე. თუმცა აქვე უნდა ითქვას, რომ უზრუნველყოფა და ასე ვთქვათ ამ ძეგლთა დაცვის ვალდებულება ეკისრება არსებულ ვითარებაში სწორედ ოკუპანტ მხარეს. იმის გარდა, რომ ოკუპირებულ აფხაზეთის ტერიტორიაზე მიმდინარეობს უნიკალური ქართული ძეგლების განადგურება, დღეს ჩვენთვის ცნობილი გახდა ისიც, რომ ოკუპირებულ ტერიტორიაზე აქტიურად მიმდინარეობს შავი არქეოლოგია, ხდება უკანონო გათხრები და ძალიან დიდი ალბათობა არსებობს ქართველი სპეციალისტების თქმით იმისა, რომ ძალიან ბევრი უნიკალური აღმოჩენა ოკუპირებულ აფხაზეთის ტერიტორიაზე იყოს სხვადასხვა ქვეყნებში გატანილი, მათ შორის რუსეთის ფედერაციაში. ეს დავით კაკულია იყო.